ჭაბუ ამ სახლში ცხოვრობდა 23 წლის ასაკამდე. ამ ეზოში თამაშობდა ლახტს და კოჭობანეს. მერე 1954 წელს ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის თავის მეგობრებთან ერთად დააპატიმრეს და დახვრეტა მიუსაჯეს. ფაშია ზირთადი ნაწილი დაიწერა პავლოვის 35 ბეში იყო ეგეც ახლა ეხლაც არის და აქ იწერებოდა სცენარი. თაბეჭდი მანქანის კაკუნის ხმა მახსოვს. განსაკუთრებულად კარგად ისმოდა ზაფხულში, როდესაც ფანჯრები ჰქონდა ღია. ჭაბუამ რომანის წერა 10 წელიწადი მოანდომა, მაგრამ თავადაც არ ჯეროდა, რომ ეს სრულიად ანტისაბჭოური ნაწარმოები საბჭოთა კავშირში წიგნად გამოიცემოდა. მის მეგობარს ჯანსუღ ჩარკვიანს, რომელიც იმხანად მთავარი ქართული ლიტერატურული ჟურნალის „ცისკრის“ რედაქტორი იყო, რომანის გამოქვეყნებაზე რაც კი უჭოჭმანია. რომანი იმთავითვე ბესტსელერად იქცა. საბჭოთა რეჟიმის პერიოდის მკითხველს, როგორც იქნა, შესაძლებლობა მიეცა გაცნობოდა თანამედროვე, ახალ ნაწარმოებს. ეს წიგნი სამართლის და სიმართლის ძიებაა. ჭაბუა ამირეჯიბის დათა თუთაშხია დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.